მოგესალმებით მებით გოგა ტივიზე, 10 პროდუქტი, რომელიც თქვენ სკანს ახალგაზრდობას გაუხანგრძლივებს, მაშასე ჭარხალი. Мас организмис гацменда შეუძლია ჭარხალს იდეალურ შთანთქმელს უწოდებენ და მისი რეგულარული მოხმარება საკვებში სწრაფად მოქმედებს კანის მდგომარეობაზე. ოხრახუში ის კანის გამაახალგაზრდავებელი პროდუქტია. Гогрис Тесли, тути из шамцолобис цқалобит хелс ушлис канис дахетквас, а унджобесепс канис эластеуробас. Караки, кани упро гададкацили хтеба амцирепс сицитлес, цхимиани тевзи. Цхимован мжавепс акт антебис сацинагмдего твисебеби, а унджобесебен канис пчхилебис да тмис мдгомареобас. Какао, тависупал радикалептан брзола да эпидермиси сантебис шамциреба шеуцлия. Нуши, эс продукты канис эластеуробиствис арис аძლიერებს სისხლძარღვების კედლებს და ხელს უშლის როზაციას, რადგან არგინინს შეიცავს. Томат-паста. Ликопени, რომელიც პომიდორის შემცველობაშია მრავალი სხვა ნივთიერებისგან განსხვავებით, კარგად შეიწოვება და სითბოს დამუშავების შემდეგ უფრო ეფექტურად მოქმედებს. Лимони. Организмидан токсинების მოცილება და იმუნური სისტემის სტიმულირება ლიმონს იდეალურად შეუძლია. Ჯანჯოფილი. Антебис შემცირება, лимфური дренажის სტიმულირება, შეშუპების მოცილება და კანის ელასტიურობისა და სიმკვრივის საღდგენა. ეს ყველაფერი ჯანჯოფილს შეუძლია. Дрейсетвис сулеси ყო გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Მოიწონეთ და გააზიარეთ.